როგორც ყოველთვის ველოდებით რამეს კარგს, იმედია რომ ამჟამად მაინც რამე გვეღირსება. უბრალოდ ნაკლები ხალხია, ალბათ ეს ნიშნავს იმას, რომ ისე აღარ ჯერა ხალხს, როგორც ჯეროდა. არავით არ შეიძლებას არ. ჩვენთვის, პენსიონერებისთვის არაფერი არ შეიძლება. შედეგი რაც არ უნდა იყოს, აბსოლუტურად ჩვენთვის არაფერი შეიძლება. შეიძლება შეიცვალოს ვიღაცისთვის ზემოთ ელიტისთვის, მაგრამ არც ელიტისთვის შეიცვლება, იგივე დარჩება მათი მდგომარეობა გამოყოფილი ხალხისგან და ჩვენ ხალხი დავრჩებით ისე იმ ჭაობში, რომელშიც ვარ. მე ვიცი, რომ იქნება სტაბილურად საქართველო ამ მდგომარეობაში კარგა ხალხი. მე აღარ ვიქნები, როცა შეიცვლება ალბათ. ვილებებს საუკეთესო მომავლის იმედით ხვდებით მომავალ არჩევნებს. ნუ ქვეყანაში შეიცვლება სოციალური ეკონომიკური ფონი, სამუშაო ადგილები შეიქმნება და ქართველთაც თავის ქვეყანაში თავისი შრომით შეიძლება იყოს საბჭოს საბადებელი და იცხოვოს ბედნიერ ქვეყანაში. უფრო თავისუფალი გარემოა საარჩევნო კამპანიაც შედარებით თავისუფალ გარემოში. ანუ ვერ 13-ს არ იყო თავისუფალი? შედარებით ახლა თავისუფალი კი იყო, მაგრამ დობის ხარისხი, თვითონ კამპანია, საარჩევნო სისტემა უფრო დაიხვეწა, სიები უფრო ჩამოყალიბებულია. და ბევრი შეცდომები, რაც წინა არჩევნებზე იყო გათვალისწინებული. არჩევნები იქნება. არც წინა მთავრობა მივარგა, არც სამთავრობამ და ახალს ვარჩევთ. ეს არჩევანი ჩემი ის არის უკვე. ირადინება ვის მის უფას. ახლა როცა არ ვარ გაწინამთავრობა, ახალს უცვლით და ყოველთვის ესე არის. ალბათ თბილისში ბევრი რამე შეიცვლება უკეთესობისკენ. ბევრი ისეთი მშენებლობები, რომელიც ასე ვთქვათ, არასწორად არის და ყველაფერზე ქაოტურად არის აშენებული. სხვადასხვა ძალიან ბევრი პრობლემებია, რა ვიცი. ვფიქრობ, რომ ბევრი ცვლილებები, ადგილობრივი არჩევნები უკავშირდება ეს ყოფით პრობლემებს, რომ ყველა მოქალაქემ რაღაცა სარგებელი მიიღოს. არტულოცნებას მივეცი ხმა და ვთვლი, რომ ეს 4-წლიანი პერიოდი უნდა ამოწურონ ბოლომდე და სადავეები აიღონ ხელში და რას გააკეთებენ 4-წლიან ჯამით ვაფასებთ და შემდგომ ნახოთ. დები აბსოლუტურად უიმედო პენსიონერი ვარ და ამჟამად მაქვს ოჯახში ძალიან დიდი პრობლემა ავადმყოფობასთან დაკავშირებით, მე არა ჩემს შვილს, რის იმედიც არ მაქვს, ერთი ლარიც არ გამაჩნია და სიმსივნის პრობლემის წინაშე ვდგევართ. არავისი იმედი არ მაქვს. და მაინც მოხვედით? მაინც მოვედი, იმიტომ რომ იქნებ შედგეს არჩევნები, იქნებ რამე შველოს ამ გაუბედურებულ ქვეყანას, არ ვიცი. აი ეს არის ჩემი აზრი. თქვენ იმდენ არჩევნებში მიმიღია მონაწილეობა და ყოველთვის იმედის თვალეს შევყურები. 54 წელი ვიმუშავე პედაგოგად. მაგრამ იმედი იმედად რჩება, მაგრამ იმედი არ უნდა მოკვდეს, რა ვქნათ, აბა მაინც ცოცხლები ვარ და მაინც პესიმისტურად არ უნდა შევხედოთ ცხოვრებას.